მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მოხვდით რომანი აკვაძეს არხს. ჩვენ ეხლა ვითამაშებთ Minecraft-ს hardcore-ში. როგორც ვინც არ იცით, ჰარდქორი არის თუ ერთხელ მაინც მოკვდები, სიო, მოკვდი, არასოდეს ვერასოდეს ვეღარ გაცოცხლდები. თუ გინდა სპაუნ მთლიანი მაპი გქონდეთ სპაუნ პოინტებით და ჩვენ ეხლა შევქმნით ეხლა ჰარდქორს. Survival hard. იზის ვთამაშობთ, როგორც იცით, ყველამ იზის არა. რაღაც სხვებს ვთამაშობ. აი ისედე. გამოდით აქედან. მეგობრებო. მეგობრებო და კიდევ. ძალიან ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქზე. თუ უფრო მეტზე ავა, გამოვა შემდეგი ეპიზოდი. მე როგორც ვიცი, ყველას გენდობათ ისეთი ეპიზოდის გავაკეთებ დღეს. ყველას გენდობათ, რომ ახლა ჩვენ ჩავთოთ ყველაზე ჰარდი. ეს გაზ. რასია? ნორმალ მოდები ჩავაგდე, რაღაც უფრო სილამაზის მოდი ჩავაგდე, რა. და ჩვენ უნდა გადავუშვეთ. ჩვენ უნდა ვთამაშოთ Minecraft-ი ჰარდკორში. უკვე 2 წუთია რაც ვრთავთ. ძალიან გთხოვთ 5 ლაიქზე ავიდეს ეს ეპიზოდი. წამო ახლა ჩვენ დავსპავნდით კარგად ტერიტორიაზე. რომ მოდი პირველ რიგში ხე უნდა მოჭირდეს.